ერთიანი ეროვნული გამოცდები დაიწყო, რაც ცვლილებებით შეხვდა უწყება აბიტურიენტების ყველაზე ცხელ ზაფხულს. Მეცენატის მხარდაჭერა მშობლიურ სკოლას მეორე სვირის პირველი საჯარო სკოლის წარმატებული მოსწავლეებისა და შედეგიანი პედაგოგების დაჯილდოება. Შალვა ბებიაშვილი შავი ზღვის თასის გამარჯვებულია. Დღეიდან საქართველოში ერთიანი ეროვნული გამოცდები დაიწყო, რომელიც 26 ივლისის ჩათვლით გაგრძელდება. Ერთიანი ეროვნული გამოცდები ერთდროულად 22 საგამოცდო ცენტრში მიმდინარეობს. Როგორც ცნობილია, წელს გამოცდებზე რეგისტრაცია 39,000-მდე აბიტურიენტმა გაიარა. Აბიტურიენტები გამოცდაზე პირადობის მოწმობითა და საგამოცდო ბარათით უნდა გამოცხადნენ. Წელს ასევე შესაძლებელი გახდა მათ გამოცდაზე საწერი კალამით შეიტანონ. აღსანიშნავია რომ განსაკუთრებით ცხელი დღეების გამო ქართულისა და ზოგადი უნარების გამოცდების განრიგი შეიცვალა. Ქართული ენისა და ლიტერატურის 2 და 3 ივლისისთვის დაგეგმილი მეორე სესია შესაბამისად 4 და 5 ივლისს ჩატარდება, ხოლო 5 ივლისის ზოგადი უნარების გამოცდის პირველი და მეორე სესია 7 ივლისს გაიმართება ანალოგიური თანმიმდევრობით. 6 ივლისიდან გამოცდები უცვლელად ჩატარდება. განათლების მინისტრის თქმით, მომავალი წლიდან ერთიანი ეროვნული გამოცდები გაზაფხულზე გაიმართება. მომავალი წლიდან ვინხილავთ სწორედ ამ მიმართულებას, რომ გაზაფხულზე, გაზაფხულის ბოლოს, სემესტრის ბოლოს ჩატარდეს ეროვნული გამოცდები. სხვა გამოსავალი არ მქონდა პირდაპირ გეტყვით, რომ არ შემეცვალა განრიგი, იმიტომ რომ გამოცხადებული ტემპერატურა პიკს აღწევდა სწორედ ამ დღეებში და უბრალოდ ყველაფერს რო თავი დავანებოთ, კანონსაც კი დავარღვევდით ჩვენ რო აბიტურიენტები მეორე ნახევარში მიგვაყვა. Რა თქმა უნდა, ვიქნები ბედნიერი ისეთ პირობებში და ისე დროს ჩატარდეს გამოცდები, როცა არ იქნება ასე ვთქვათ პრობლემა, თუნდაც სიცხე და სხვა მსგავსი რამ. Მეორე სვირის ნომერ 1 საჯარო სკოლაში შედეგებისა და აქტივობების მიხედვით განსაკუთრებით გამორჩეული კურსდამთავრებულები ნინო ბარათელი, ვარდო გოცირიძე და ლარისა წაკაძე. Ამავე სკოლის პედაგოგები მარინა ჯუღელია და ნინო წაკაძეები და სკოლის დირექტორი ინგა წიგნაძე. ცნობილი მეცენატის ბეჟან წაკაძის საქველმოქმედო აქციის მთავარი ადრესატები არიან. Მათ ბიზნესმენისგან, რომელიც მეორე სვირიდანაა, ფულადი ჯილდოები დაიმსახურეს. ისინი სკოლის ადმინისტრაციაში გარკვეული კრიტერიუმების გათვალისწინებით შეარჩიეს. Ბედნიერი ვარ დღევანდელი დღით, იმიტომ რომ ეს არის დღე, როდესაც ფასდება შენი შრომა, 12 წლის განმავლობაში დადებული შრომა. Მადლობა იმ ადამიანებს, ვინც ჩვენს გვერდით არიან, ზრუნავენ ჩვენზე, სტიმულს გვაძლევენ, სტიმულს აძლევენ იმ მოსწავლეებს, რომელიც ხედავენ, რომ ფასდება ჩვენი შრომა. ბედნიერი და ამაყი ვარ ჩემი სკოლით და მინდა, რომ ყოველთვის მესმოდეს ჩემი სკოლის წარმატებები, არა მარტო სოფლის და რეგიონის მასშტაბით, არამედ მთელი ქვეყნის და საზღვარგარეთის მასშტაბით. Ვარ ამაყი, რომ დავამთავრე ზუსტად მეორე სვირის ნომერ 1 საჯარო სკოლა და ყავდა ისეთი აღმზრდელი პედაგოგები, როგორიც მე, რომელიც დღეს ჩვენ გვერდში არიან. ასევე ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავხადო ბატონ ბეჟანს, რომელიც ცდილობს ჩვენ წახალისებაზე და მართლა ძალიან დიდი სტიმულია ეს ჩვენთვის. მე იმედი მაქვს, რომ ძალიან დიდ წარმატებებს მივაღწევ და ბატონ ბეჟანის გავსაც ჩემ სკოლას დავუბრუნდები და ჩემი პატარების, ისევე მასახელებენ მომავალში, როგორც დღეს. ბეჟენ წაკაძე მშობლიური სკოლის წარმატებულ და ყველაზე შედეგიან მოსწავლეებისა და მათ პედაგოგებს ამგვარ საჩუქარს სასწავლო წლის დასრულებისას უკვე მესამე ჯერზე უკეთებს. ცნობილი მეცენატი, რომლის სახელსაც სოფელში ხარების სახელობის ტაძრის აღმშენებლობაც უკავშირდება, მისი სტატუსის ადამიანებს მოუწოდებს ერთ-ერთმა პირველებმა აჩუქონ მოზარდებს სწავლით მიღებული ბედნიერების განცდა. ეს არის ერთგვარი მოტივაცია ამ ბავშვებისა და ეს უკვე მან უკვე თავისი შედეგი დადო. ის ბავშვები, რომლებმაც პირველად აიღეს ეს ჯილდო და მათი აღებული ჯილდო უკვე მოტივაცია იყო შემდგომ წლებში
გაცილებით მეტი უკეთესი მოსწრებისა და დღეს ჩვენ გავხდით იმის მოწმე, რომ ამ სკოლას ყავს სამი ბავშვი, რომელიც დღეს მე დავაჯილდოვე ოქროს მედალების კანდიდატები. ეს უაღრესად დიდი მნიშვნელობა აქვს ამ ყოველივე ამას და ეს ყოველივე გაკეთდა სამ წელიწადში. ამიტომ მე მოუწოდებ ზესტაფონელ ბიზნესმენებს, რომელსაც შეუძლიათ, რომ თავიანთი რაღაც წილი ჩადონ ქვეყნის განვითარებაში, მიბზანდეთ თავიანთ სკოლაში და ანალოგური განახორციელონ, იმიტომ რომ ეს არის ყველაზე დიდი გაკეთებული საქმე ქვეყნისა, რაც შეიძლება ადამიანმა გააკეთოს ჩვენი მომავალი თაობის აღზრდა. დაჯილდოება მეორე სვირის ნომერ პირველ საჯარო სკოლაში შემაჯამებელი ღონისძიების ფონზე დიდი სტუმრიანობის პირობებში ჩაიარა. სვირელი მოსწავლეები დალოცა ეპარქიის საჭეთმყრობელმა მეუფე მელქისედეკმა, რომელმაც მოზარდებს მოუწოდა იყვნენ თავისუფალნი და ღმერთთან ახლოს. ჩვენს ეპარქიაში ჯერჯერობით ერთადერთია ეს სკოლა, ასე როცა სკოლის კურსდამთავრებული ზუნავს თავის სკოლაში. Ზუნავს, რომ როგორმე მიცეს ბიძგი მოტივაცია ჩვენს მომართაობას, ჩვენს პედაგოგებს და დაანახოს მათ, რომ ის ღვაწლი არ იკარგება. ხილულიც, ხილულადაც, რომ აჩენს ამ თანადგომას, ეს არის უდიდესი რამ. მე, როგორც ამ ეპარქიის მდგომთავარი, არა მარტო ამ სკოლისათვის ვუხდი მადლობას ბატონ ბეჟანს. ის, როგორც მოგეხსენებათ, არის უამრავი ტაძრის ანგებელი, კტიტორი, არა მარტო ჩვენს ეპარქიაში, არამედ მთელ საქართველოში. მიზანდასახულობა მოუწონა და მიღწეული წარმატებები მიულოცა ღონისძიების მონაწილეებს პარლამენტარმა შალვა კიკნაველიძემ. ახალი სასწავლო წლიდან ის სვირელ მოსწავლეებს ერთობლივი პროექტის განხორციელებას დაპირდა. ახალგაზრდებზე ზრუნვა და მომავალი თაობაზე ზრუნვა ჩვენი ხელისუფლების ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტია. რაც უნებრივია, გამოიხატება პროექტში, პროგრამაში, რაც ბოლო წლების განმავლობაში ხორციელდება. ასევე ძალიან საინტერესო კუთხით იყო დანახული დღეს ეს პროცესი, როდესაც საუბარი იყო არაფორმალური განათლების მიმართულებებზე, რაც ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანია. აი, როდესაც სექტემბრიდან სწავლა აღდგება, მე მზადავარ არაფორმალური განათლების კუთხით, კონკრეტული თემებზე მზადავარ თქვენთან სტუდიაში, ვისაუბრებ ამ საკითხებზე, რა კეთდება, როგორ კეთდება, რა ხდება ამ მიმართულებით და ზოგადად ჩემი მოსაზრებებით კითხავთ. ზესტაფონის მუნიციპალიტეტის მერმა კახაბერ მახათაძემ კი წარმატებულ მოსწავლეებსა და შედეგიან პედაგოგებს საკუთარი ხარჯებით კათალიკოს პატრიარქთან შეხვედრა დაუანონსა. მე მაქვს ერთი ასეთი იდეა, უბრალოდ ეხა მოვიფიქრე და მეუფესგან კუთხევას ავიღებ, თუ თქვენი კუთხევა იქნება მეუფე, მინდა რომ ეს ადამიანები, ეს ბავშვი თავისი ჩამსხვრევა თავის პედაგოგებთან ერთად, მე ჩემი ხარჯებით მე უზრუნველყოფ ყო ტრანსპორტირებას, რომ უცხოდესთან აუცილებლად დავამოწი უცხოდეს. ზესტაფონის რესურს ცენტრის უფროსის მოვალეობის შემსრულებელმა ნათია რობაქიძემ სკოლაში განხორციელებულ პროექტებსა და არაფორმალური განათლების ფარგლებში ჩატარებული აქტივობების შედეგიანობაზე და მის პოზიტივზე ისაუბრა. მე ძალიან დიდ მადლობას ვუხდი ამ სკოლის ადმინისტრაციას და რა თქმა უნდა სკოლის დირექტორს, რათა ესეთნაირ კარგ თაობებს ზრდის და არის ისეთი, როგორიც უნდა იყოს. განათლების სამინისტროს ყველანაირ პროგრამაში არის ჩართული და მე პირადად ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებს თქვენ, ბატონო ბეჟან, განათლების სამინისტროს სახელით, რომ ესეთნაირად ზრუნავთ წარჩინებული მოსწავლეებისთვის, აკეთებთ იმას, რაც მოტივაციას აძლევს ჩვენ ახალგაზრდებს. სამივე დაჯილდოებული კურსდამთავრებული ოქროს მედლის კანდიდატია, როგორც სკოლის დირექტორმა განაცხადა მათ გასულ წელს საატესტატო გამოცდების პირველ ნაწილში, რომელიც ქულებით ფასდებოდა, მაღალი შედეგები აჩვენეს და ბუნებრივია გასული აკადემიური წელი წარმატებით დაასრულეს, რაც მათი საქველმოქმედო აქციაში მოხვედრის ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი იყო. დღეიდან სამივე მათგანი, ისევე როგორც ქვეყნის 39,000-მდე კურსდამთავრებული, ერთიან ეროვნული გამოცდების მარათონში ჩაება, სადაც მათი ნიჭიერება და უნარები მომავალი წარმატებისთვის ახალ საფუძველს მოამზადებს.
Shawiz Ristasi Isev Zestapon Shiauko, Mesamet Elia Zestaponelli Sportsman, Shalva Bebiashvili, Zedizede Upleba Shawiz Ristas, Otstativnis, Kalak Batum, Shizalis Mieri Sportis Saheobashi Chatarebul, Sarta Shoristo Championachi, Shalva Bebiashuma, Zalis Mier Samchichi, Asotstahut, Kilogramians, Onit Categoria Shias Parezadap Irveliad Giliairo, Asebe Irveliad Gilidaim Sahuraman, Absolitur Categoria Shiz, Zestaponel Mazalosan, Asotmotat Hut. Kilogrammi dadzliats old gymshi, holo ora samos dati kilogrammi amotsevashi. Shawiz Ristasi Sahelobis Turnishi, Shalva Bebiashvili Shinagan Sakmeta Saministro Sahelitas Parezobda. Otstatert medit lisestaponeli sportsmenistus, esuque otstamia teocros medalia, amastan swam rawal titultanerta digi, soplios otxis championia.